ცენტურიონი, მენარა, გენერალი შერმანი. იცი ეს რისი მეტსახელებია? ხეების. არ მოგესმა გიგანტური ხეების და მათ შორის ყველაზე მაღალი ჰიპერიონია. ალბათ ყველას ახსოვს გიგანტური სექვოის ხე იხვი დონალდის მულტფილმიდან. ჰიპერიონი სწორედ სექვოის ერთ-ერთი სახეობაა. ის 2006 წელს კალიფორნიაში რედვუდის ეროვნულ პარკში იპოვეს. თუმცა მისი ზუსტი ადგილმდებარეობა გასაიდუმლებულია. დღესდღეობით ყველა აღმოჩენილ ხეს შორის ის ყველაზე მაღალია. მისი სიმაღლე თითქმის 116 მეტრია და რომ წარმოიდგინო, ეს დაახლოებით 33 სართულიანი შენობის ტოლია. მეტსახელი ჰიპერიონი ბერძნულ მითოლოგიასთანაა დაკავშირებული, კერძოდ ტიტან ჰიპერიონთან და სიტყვა-სიტყვით ნიშნავს ის, ვინც მაღლა დადის. ზოგიერთი წყაროს მიხედვით, სექვოიას ხე 3000 წლამდე ცოცხლობს. ჰიპერიონი კი დაახლოებით 700-800 წლისაა. ამიტომ ამბობენ, რომ ის კიდევ გაიზრდება. სექვოიას ხეები საქართველოში ცხოვრობს. უბრალოდ ისეთი გიგანტური არა, როგორც ამერიკაში. მეტი საინტერესო ფაქტისთვის გამოიწერეთ ზიგზაგი. დროებით!